მოგესალმებით, მეგობრებო. ეს არის ფუტკარაძეების 9 შვილიანი ოჯახის სახლი. ამოვედით ამბის გასაგებად გუშინ სოციალურ ქსელში. შეგხვდა მრავალი სტატუსი, რომ ბავშვები წაართვესო და გვინდოდა გაგვერკვია რა ხდებოდა რეალურად ამ ოჯახის თავს და იქნებ დავხმარებოდით რამით. Როგორც მეზობელი გვეუბნება, ეს არის მათი სახლი. Როგორც მეზობელი გვეუბნება, ისინი აქ არ არიანო და არიან გადასული ბათუმში, ქალაქში. Და ასევე ახასიათებს ძალიან დადებითად ამ ოჯახს. მინდობით აღზრდაში გაშვებული ერთი წლის და 10 დღით ყოლია ჩამოყვანილი ამ ოჯახს ისევ შვილები და შემდეგ ისევ დაბრუნებულა ეს ბავშვები ისევ კლავ მინდობით აღზრდაში. როგორც გვეუბნება, აგერ ეს მეზობელი, აგერ ხედავ თქვენ მეზობლებით განან და ნუ ალბათ არ სურთ გამოჩენა. რაც ვისაუბრეთ და გავარკვიეთ, ძალიან დადებითად ახასიათებს ამ ოჯახს, უბრალოდ გვითხრეს, რომ ისინი არ არიან სახლში და გადასული არიან ქალაქ ბათუმში და შვილებს რაც შეეხება, მის 9 შვილს, ისინი ყოფილან დაახლოებით 1 წლის წინ მინდობით აღზრდაში ყოფილან გაშვებული ეს ბავშვები. შემდეგ 10 დღით დაბრუნებულან ოჯახში მშობლებთან. შეთანხმება ყოფილაო, ასეთი ხო ზუსტად არ ვიცი, ნუ 10 დღით მშობლებთან მოსულიყვნენ და შემდეგ დაახლოებით რამდენიმე დღის წინ ეს ბავშვები ისევ დაბრუნებულან, ავიანთ თქვა მინდობით აღზრდაში, ვისთანაც არიან იმ ოჯახებში და ამოვედით ამბის გასარკვევად გვაინტერესებს. აი ამ ოჯახის ბერი, რადგან თითოული მრავალშვილიანის და თუნდაც არ იყოს მრავალშვილიანი ნებისმიერი ადამიანის გუშინდგომა და დახმარება თითოეული ჩვენთან. აი ეს გავარკვიეთ ჯერჯერობით აი ამ საკითხთან დაკავშირებით. თუ რამეს კიდე გავარკვევთ ახალს, გააგებინებთ, ეხლა ჩვენ ტელეფონი გამოვართვით და ამ ოჯახს დავეკონტაქტებით და თუ რამე სიახლე იქნება ამ საკითხთან დაკავშირებით დროებით.